რამდენი სავალი ნაწილი აქვს მოცემულ გზას? სწორი პასუხია 2. რომელი ნიშანი კრძალავს მარცხნივ მოხვევას? სწორი პასუხია პირველი. აქვს თუ არა მსუბუქ ავტომობილს გზაჯვარედინზე მოbrunების უფლება? სწორი პასუხია აქვს უფლება. რომელი მიმართულებით აქვს ავტომობილს მოძრაობის უფლება? მხოლოდ D მიმართულებით. რომელი ნიშანი გვაძლევს გზაჯვარედინზე მოbrunების უფლებას? მსუბუქი ავტომობილის, მოტოციკლის და მოპედის თეორიის გამოცდისთვის შეგიძლია მარტივი თეორიის კურსებით მოემზადო. კურსების შეძენა შეგიძლია ვებსაიტზე მარტივი თეორია.ge.